Başme. Mama unda. Başma. Ogena sual. Საქართველო თავგანწირვას მოითხოვს ჩემო პაატა. არარად უნდა მივიჩნიოთ ყოველგვარი პირადი გრძნობა. დედ-მამაც, ცოლიც, შვილიცა. შვილიცა. Ჩუ, მამა. დედამ არ გაიგო. ყველა მიხვდით ვიხვდითო, მამა. გადაეცით ჩემს დედას, ჩემს საყვარელ დედას. გაიხაროს ჩემი ძმის აღორძინები. მე კი ფიცავ ღირსეული შვილი იყოს გიორგი სააკაძისა. ატა, ნუ თუ ეს შენახარ. ამდენ ბრძოლებში ჩაბმა ვეღარც კი შეგნიშნე როგორ თამაშკაცები ხარ. ჩემო ბიჭო. აქ მომგვარად მოღალატი ძველი სიტი. ატავ ძირფასო, ხომარ გაწუხებ განშორება შელფი გმირ მამა. სამშობლოსაკენ მიმავალი? ყოველი გზას თანატრე. ჩემო არ წივა. მიხარ შენს მფარველს, რა ქსოვს თან მქონდე სამ შორეულ მგზავრობის დროს. მხოლოდ ფარი მამი ჩემისა, რომელსაც დედა წერია. ბედნიერია ის, ვისაც სამშობლოსათვის უძგერს. აშ, ნილა უქრის და უქრის მშობლოს, შენ შემეცი. გარდა ოქუცო შენი ხმა როგორ გაწმეცნობა. აღახან ერთი საჩუქარი უნდა მოგართვა. საჩუქარი? უძვირ ფასესი საჩუქარი. Чего, бичура? Чего, ваш кацу? Сядьте, швиго. Ра утхран бит утхра. Thank you.
ჩვენი შვილია. გეშინია ჩემო სიცოცხლე, ჩვენ ერთმანეთს ვეღარ არის დაკავშირებული. ნუ სტუხა ჩემო პაატა, შეხედე მთელი ხალხი გამაყო მონეთი ჩემი შვილი. Мама, ჩემო ტრიფილი. ინვალე მეფე თეიმურას ონი ციხეს შეამარე თავის პარსაგან. დაეხლა გიორგი სააკაძე და ქართველიერი თავაზობს თვის ხმალს და თვის სიცოცხლეს. გიორგი ხმალ ქარქაში როდის ჩააგებ? როდესაც ჩემი ერი სამუდამოდ მოიშორებს მონობის უღელს, როდესაც ზეთებრძენი და ძლიერი აღმაშერელ დავითივით ჩვენ სამეფოს შეუვალ ციხე კოშკთან კალს შემოავლეს, როდესაც მტერი მოძალადე და უძიერი ძველი ქვეყნისგან სამუდამოდ